86-წელი ავთოვარაზის დაბადებიდან მე-20 საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული მხატვარი, რომელსაც არ ჰქონდა სახელოსნო, ხატავდა ერთ პატარა ოთახში და არასდროს აწერდა ხელს ნამუშევრებს. მისი პორტრეტების სერია და პოპ-არტში შესრულებული ნამუშევრები ყოველთვის დიდ ყურადღებას იქცევდა. ავთოვარაზის სტილოები მსოფლიოს ცნობილ მუზეუმებში ინახება. Мартелия нахатис боло лурсмания, ромлзедац иги унда экидос мудмиват ту дроебит, маграм хатварс ар унда авицгдебодес, ром имаве лурсманзе миси цхоуребис нацили кидия. Э ситуаби автоварас секутнис. Иги зиритадат портретиса да натюрмортис жанрши мушаобда. Угарда сиахлеби да тилуебиствис масалат хшират опит сагнебс иқенебда. Квелаперс иқенебда, абсолютно квелаперс. Чеми таобис хадрови хшират мидиоден мастан. Айсорти ром миегот ис мухти. Варазис поп-арчи შესრულებული ნამუშევრებიდან ჟიტანს გამოყოფენ, რომელიც 60-იანი წლების საბჭოთა რეალობას ასახავს. მხატვარს სიცოცხლეში პერსონალური გამოფენა არ ჰქონია, რადგან მისი თანამედროვე ეპოქისთვის ნოვაცია მიუღებელი იყო. არც თვითონ სწყალობდა კომუნისტებს, არასდროს შეუქმნია ბელადის ან რევოლუციონერის პორტრეტი. Თვითონ ავთო, ვინც იცნობდა მას და ახლოს იყო, ეს იყო რაღაც წარმოუდგენლად კეთილშობილი პიროვნება. უნიჭიერესი კაცი. მისი ნამუშევრები ინახება ამერიკაში, საფრანგეთში. Исет музеуме, ше русай хелонების თანამედროვე მუზეუმი ეს. Автоварас მხატრულად გაფორმებული აქვს გიორგი შენგელაიას ფილმი ფიროსმანი, სადაც მთავარ როლს თავადვე ასრულებს. იცით რა მეგო? ავაშიროთ, იგი ხის სახლი, ქალაქის შუაგულში. ყველასათვის რომ ახლოს იყოს. ვიყიდოთ სამოვარი. შევიკრიბოთ ხოლმე. შუა ჩაი და ხელოვნებაზე ილაპარაკოთ. Мы пинзе авиყვანე პირველად როგორც ხატვარი. მისთვის ისეთი ახლო იყო ეს ხატვარი და პიროვნება, რომ ადვილად ძალიან შევიდა ამ როლში. არავის არ ჯეროდა, რომ მსახიობი არ არის. ამ ჩემი ფილმის რაღაცა წარმატებას თუ შეიძლება ლაპარაკი, მნიშვნელოვნად განაპირობა ავთოს მონაწილეობამ. ბარაზი 1977 წელს 51 წლის ასაკში გარდაიცვალა. ხატვრის პირველი პერსონალური გამოფენა გარდაცვალებიდან 2 თვის თავზე გამართა.